ნამდვილად გგონია, რომ ცუდსაც ჩვენ ეს ვაკეთებთ. მაგრამ კიდე ერთხელ ვიტყვი, მე ვარ დილეტანტი მზარეული. ანუ არცად არ მისწავლია. უყურეთ ეხლა. აი ეს არის სოკოს ფეხის, რომელიც იყო აი აქ ჩამაგრებული. მოვაჭერით და გავაკეთეთ ესეთი ამოღრმავებულები, მაგრამ მიწაში რითიც იყო, ის ნაწილიც ჩავაჭერით ცოტა. ფეხი ქვია. ხო, ფეხს, არა. ბოლოს ვამბობ ფეხის ბოლოს ცოტაც წავაჭერით, რომ მიწა არ ქონოდა ზედ. არა, ხო. ეხლა ეგ რასაკვირველია, ეგრე უნდა იყოს. კაი. რაღა ეს. მოკლედ, დაგჭირდებათ სოკო, ბეკონი, მაიონეზი, კამა აუცილებლად და დაჭრილი სულგუნი. იქ რო ძეხვი ალაგია, ის დიდ როლს არ ათამაშობს ჩვენ ცხოვრებაში. უბრალოდ მეთქი მაგასაც ზედ მივაჭრი. ჩვენთვის არის დამატება. ხო. მოკლედ, აი ეს ფეხები უნდა დაკუწოთ რა. უნდა დაკუწოთ რაც შეიძლება წვრილად. ადვილად იჭრება. გატარება და რამე არ უნდა. უბრალოდ უნდა დაიყო.